ფათუმში ავტო რბოლა აჯერა 2014 მიმდინარეობს რბოლაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან 40-მდე პროფესიონალი და მოყვარული მონაწილეობს ერთდღიანი ღონისძიება აჯერის რესპუბლიკური საავტომობილო ფედერაციის ორგანიზებითა და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის მხარდაჭერით მიმდინარეობს. რბოლაში გამარჯვებულებს თასებით, მედლებითა და ფასიანი საჩუქრებით დააჯილდოებენ. ავტორალი აჭარა 2014 ბათუმში 2 საათით გვიან დაიწყო აჭარის თასისთვის რბოლის დაწყებას ხელი წვიმიანმა ამიდმა შეუშალა. რბოლელები ჩემი ბიჭები ვინც არიან გამოსული არიან რომ საბურავები უნდა გაახურონ უნდა შეუფარდონ რომ არ მოცურდნენ გამიგე ძალიან საშიშროება ან უნდა იყოს ძალიან მაგარი წვიმა რომ გადაერეცხოს ან უნდა დაველოდოთ რომ ცოტა გამოიდაროს. ამის მიუხედავად რეგისტრაცია 40-მდე მძღოლმა გაიარა. შეჯიბრის დაწყებამდე ტექნიკური კომისარი ავტომანქანების გამართულობასა და უსაფრთხოებას ამოწმებს. რის შემდეგაც ავტომობილებს კლასიფიკაციის წამყვანი თვლებისა და ძრავის სიმძლავრის მიხედვით აჯგუფებენ. ყველა მარკის მანქანები მონაწილეობენ, როგორც წინა წამყვანი, ასევე უკანა წამყვანი. არის 4-ვე წამყვანები. პირველ რიგში ყველა იმ ტექნიკურ მოთხოვნილებას უნდა აკმაყოფილებდეს, რაც არის საერთაშორისო ფედერაციის მიერ დაწესებული მოთხოვნები. აი ეს არის ჩქაროსნული მანევრირება. აქ ტარდება ეს დროზე. ტრასაზე პირველად მოყვარული მრბოლელები გავიდნენ. საკვალიფიკაციო ტურის გავლის შემდეგ საუკეთესო შედეგების მქონეებს რბოლაში ჩართვის უფლება მიეცათ. წლიურ რბოლაში მონაწილეებმა 1250 მეტრიანი დისტანცია სამჯერ უნდა გაიაროთ. მოყვარულებთან ერთად პროფესიონალი მრბოლელებიც გამოვიდნენ. ახლა გავიარეთ უკვე 350 კილომეტრი თბილისიდან ჩამოვედით. ძალიან ბევრი მანქანაა ჩამოსული თითქმის 50-მდე ალბათ ყველა რეგიონიდან და რავის ვეცდები, კარგად ვიპაიქრო. ღმერთის წყალობით მშვიდობიანად მიდის ყველაფერი და რავის ალბათ ჩაირის ყველაფერი კარგად. მაქვს მოგებული რამოდენიმეჯერ, ბევრი წაგებაც მაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მანქანა გააჩნია ახლა როგორი იქნება. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ევროპის ჩემპიონატზე მოვხდე რა. ავტომობილო ფედერაციის ორგანიზებითა და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის მხარდაჭერით მიმდინარეობს. რამდენად დაცული იყო დღეს უსაფრთხოების ნორმები ავტორალზე, ამაზე პასუხი ვერ მოვისმინეთ. თუმცა ტერიტორიაზე არის საპატრულო და სასწრაფო დახმარების ბრიგადები გამოჩენილან. სახანძრო სამაშველო სამსახურის ეხლა მოვიდა, პოლიციელებიც უკვე მოვლენ, ჩვეულებრივად ყველაფერი წესრიგში რიგიანა ჩატარდება. ინტერესი ძალიან დიდი არის ავტოსპორტში, საერთოდ ადრენალინი არის. საბურავი დაწვა, იქ იწვალა, იქ მანქანა აკეთა, იქ საწვავი ჩაისხა. რაც არ უნდა იყოს, მოგებულმა უნდა წაიღოს, რა წაგებული ისწავლის და იქ ის მოიგებს და იქ წაიღებს. ავტორბოლა გვიან ღამით დასრულდება. გამარჯვებულებს თასებით, მედლებითა და ფასიანი საჩუქრებით დააჯილდოებენ.